სიმართლე გითხრათ, მე არა ვარ აღფრთოვანებული ამ ჩვენი წლევანდელიებით. ნაკადით შარშანდაზე უფრო ნაკლები რაოდენობაა. ამიტომ ძალიან ნებურად მოგვიწევს ცვლილებები. რაც არ მინდოდა აქამდე გამოკეთებინა, ეხლა გასაკეთებელი. იმიტომ რომ ამ თანხებით ჩვენ ამდენ ხალხს ვერ იმას ვუწევთ, ვერ შევიძინებთ. და თავისთავად ეს დამოკიდებული იქნება არც ხმა მაღლა არ ვაცხადებ, მაგრამ უნდა განვაცხადო, ადამიანს თავისი პოზიცია ყოველთვის აქვს, მაგრამ რო ხედავ ელემენტარულად, რომ ამდენი რამე კეთდება, ამდენი ქალაქშიც და უნივერსიტეტშიც მთელი სახურავები გადაგვეხურეს, ხო? მეხუთე სართულზე არაჩვეულებრივი რემონტი კეთდება. რაღა არ მოგვწონს? რაღა გვინდა ისეთი, რასაც ვერ აკეთებს ეს ხელისუფლება. ძალიან არ მინდა ესეთი ლაპარაკი, მაგრამ უკვე საჭიროა ეტყო რა. იმიტომ რომ ძალიან არასასიამოვნო ხმები მომდის და ეს ხმები არ მინდა რომ ცუდად დავაბრუნო უკან. მაგრამ თუ მაიძულებენ, ალბათ უკანაც ცუდად დაბრუნდება. ეს არის ჩემი ბოლო თქმა. მე მერს არ ვეტყვი. სალაპარაკო არ იქნება კოლხიდა, იმიტომ რომ ის რაღაცა ის 22 ის რო დადის ეხლა ის მაჟორიტარი. ხო. როგორია? ვინ არის? რა ვიცი. არა, საფარაონი. ხო, უბნებში შეხვედრებზე როა. პედანტური სიზუსტით იძახის თუ მე ნაციონალურმა მოძრაობამ უნივერსიტეტის სტატუსი როგორ გაუუქმა თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტს. რა? ესე იგი 21 უბნებში რო დადის, რაც იქ იძახის მაგეებს ხო? ზეპირად იცის ყველაფერი. მაგას გელაპარაკებ. რა სტატუსი სახლიდან რო სტატუსი აღარა გვაქვს ჩვენ დოქტორანტურაში ზუსტად 21 აგვისტოდან. აი ესე იძახის პირდაპირ ის დეპუტატი რა. უბნებში, აი პედანტური სიზუსტით აქვს ინფორმაცია აქედან აბსოლუტურად და რა არის ისეთი, ვინ გაგვიუქმა რო ის რა ხო და სტატუსი? არა, ამბები სწორედ იძახის ხო დათო სწორედ. არა, სტატუსი ვინ გაგვიუქმა რო საიდან ის რაცო, ეგ მაგას მინდა ვიძახი, მე გეუბნებით იმას, რომ ის საფარაონს აქვს დეტალური ინფორმაცია. ესე საფარაონი მე ოცში ხო და ბოლო. აქ აკეთება ზარები და აქედან იღებენ დეტალურ ინფორმაციას. ეგ ზარებიც ვიცით სად აკეთდება. ძალიან კარგად მაგ ვიცით, ზეპირად ვიცით. მოუვლით ცოტა ხანში. ზეპირად ვიცით. აი ეხლა ვიტყვი თუ გინდა გვარს. აი ეხლა ვიტყვი გვარს, მაგრამ იმის გარანტია არ მაქვს რომ რეაგირება მოხვდება. უნდა იცი ეს რა არის ეს აი ზუსტადაც ეგ არის რეაგირება რო არ ახვევა. იმიტომ გვაქვს რა ესე იმიტომ არიან აი ესე გაჯეჯილებული და გამაკაშებულები და რეაგირება რო არ აყვევა. ზუსტადაც უნდა მოახდინო რეაგირება და ვინც რის ჯესია ის უნდა მიიღოს. უნდა მიიღოს. და დადის ისა და იმერებს იძახის რა. განა მე არ ვიცი რომ მასე არ არის. მასე არ არის. ეს უბრალოდ არის საიდან აბა? ეს უბრალოდ არის ვადას. არა, რო ამბობ რომ აქედან ანუ ამას მეტი არ ვამბობ. ამას მეტი არ ვამბობ, ამას იძახის ოცნების დეპუტატი. არა, აქედან აქვს. ამა აიხედავ ხალხს. აქედან აქვს ძალიან ბევრი ხედავს ხალხს. დეტალურად არა, მე რას ვამბობ, სად თქვენ უბანში არ გაუქმებია. ერთი წუთი თქვენ უბანში აბა საიდან იძახის? ამას მე გეუბნებით, ჩემ უბანში რომ მოვიდა ეხლა იქ რო იყო, რა ამბებიც მომიტანეს ჩემი უბნის იმეებმა ხალხმა. რომ რა არის უნივერსიტეტი გაუქმდა მართლა იქაო? დეტალურად აი ესე, ზუსტად 21 აგვისტოდან. თანამშრომლობით განან იმათ გვერდზე და უნდა მაგას გელაპარაკებით აქედან რა აქვს ინფორმაცია მიღებული? დათო პენსიასავით იღებენ აქ ხალხი ხელფასებს და რა სამცირეში რა გარბიან, მაგ პენსიას აღარ იღებენ, არა მარტო პენსიას. დილიდან საღამომდე ჩვენ თავადყოფილები ვმუშაობთ, ვიღაცას გავიხედავთ რესურსი რასაც ატუნებს რაღაცა გული გვიკვდება იმითი დღეს ერთი სამი არ ინერვიულოთ, არ ინერვიულოთ. არა, სანერვიულო არის ქალბატონო თემა, იმიტომ რომ ამათაც უკვე სულ ყველას ვინც არ მუშაობს, ხო რაღაცა ის აქვს უკვე რაღაც უჩდება, ხო? ამ ყველა უსაქმურებით არის სავსე უნივერსიტეტი. ხო და აი მაგ უსაქმურებს მოუვლით ზუსტად. მაგიტო ვაკეთებ ამ და მაგ უსაქმურებისაგან ჩვენ უსაქმურებს ვეღარ შევინახავთ. მოდის მოვიხდით. უსაქმურები წავიდნენ ბატონო ოცნება. ესე იგი, ამოდელა და ის ვიღაცა და აი მადლობის მაგ თანდანა იმას იძახის რეალურად რა არის, ესეთი არა. თურმე ნაციონალურმა მოძრაობამ აი რა ხო უნივერსიტეტი აღარა გაქვთ, ეს აი ხედავთ რას გიშვრებათ ნაციონალური მოძრაობა. და თან დეტალურ ინფორმაციას აწვის, რომ 21 აგვისტოდან რომ სტატუსი შეჩერდა დოქტორანტურა აღარ აქვს უნივერსიტეტს და კოლეჯის დონეზე ჩამოიყვანეს, კოლეჯის დონეზე. და გამოდის კაკეტები კმაყოფილია ამის. კიდე რა სიტყვებს ახმარობენ, აი ამას მერე ქალბატონ თინას ვეტყვი კიდე. კიდე რა სიტყვები იხმარა იმან? და თქვენ უბნებში რომ მოვა, თქვენ უბნებში რომ არა, დარეყვა. მე არ გეუბნებით იმას, რომ თქვენ გახვიდეთ იქა. დავრეკავ და დაიწყებ. გამიგე? თქვენ უბნებში რომ მოვა ეხლა, ხო? მე არ გეუბნებით რომ თქვენ გახვიდეთ, მაგრამ ისეთი ვიღაცა გააგზავნ დეტალურად მაგრამ რა კი აქ აქ ამ უბანში, რომ თქვენ უბნებში რაც იტყვის მაგას. შეიძლება იყო ჩვენი უბანში. თუ ვინმეს გონია რომ არჩევნებია და არავინ ხელს არ დაადებს და ხელშეუხებელი აქტიურ ფაზაში იყო. აქტიურ ფაზაში იყო საარჩევნო თემა და სერიოზული ფიგურა იყო მაია მიმინოშვილი დაუძახე და უთხრეს რომ უნდა წასულიყო და ის მაინც ოცნებაა და მაინც ოცნებაა და რა გააკეთოს ოცნება წავიდეს და იკითხოს ოცნება. ხო, ბარემ წავიდეს შეასახლეთ და მიიღეთ რეაგირება. როცა ისინი მოვლენ, მოყვება თავის კაცო, რა თქმა უნდა. მოკლედ, ეხლა გვინდა ასეთი ისა. რა. მე ვთვლი, რომ რადგანაც სახელმწიფო სამსახური ვართ, სახელმწიფოს ვემსახურებით პირველ რიგში, ვთვლი კი არა ესეა და ყველანი ვართ ერთად. ვინც არა ვართ, დავაფიქსიროთ დააფიქსირეთ რა, მე მირჩევია რომ დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია და თუმცა დაფიქსირებულიც ამათ. შაბათს მოდის პრეზიდენტი. შაბათს 6 საათზე უნდა მომცეთ სია თქვენი სამსახურებიდან, ვინ ვიქნებით მოედანზე. ანუ ძალიან დიდი შეხვედრა იგეგმება, ანუ რეაბილიტაცია მთავრდება, ეტყობა მოედნის და რა ვიცი და მე მინდა ზეგ დილას 29-ში დილას სია თანამშრომლების. ვინ იქნებიან? 5 მაისს უნდა მოხდეს ამის მობილიზება. რაზე? 5 მაისს. ხო, 6-ია შეხვედრა. 6-ია შეხვედრა. მაგრამ 5-ზე ალბათ უნივერსიტეტთან შევიკრიბებით და მერე წავალთ რა. ხო რა, იქ ხალხი აღრიცხვაც გაჭირდება და თანამშრომლების ხო, ანუ აქვე შევიკრიბებით და ისე. ისე აღრიცხვას ვერ ვახერხებთ ხოლმე და აუცილებლად. აუცილებლად, ხო. იმიტომ მაგიტო ვითხოვ სიას. მაინც არ არიცხავენ და რო აღარ აი ადრე აქეთი რო გვყავდა ჩაბარებული, ხო გახსოვთ? აი ესე გავაკეთოთ, რომ მე მაგალითად ჩემ ფაკულტეტზე ესე 10 კაცი ერთ ადამიანს ხო, ყველა თქვენ თქვენზე რამდენი უნდა ვიცოდეთ ვინ მოდის და ვინ არ. არა, 10 კი არ წამოვუყარო, უბრალოდ ერთ ადამიანს ჩავაბარებ ამ დღეს და იმან აღრიცხვოს. რაც ძალიან დიდი ყურადღება ექცევა და შეიძლება ხო, ვეღარ გადაამოწმო კიდეც რა. შვებულებაში ვინც არიან დავუბრუნდეთ, ხო? რა თქმა უნდა. ხო, რა მოხდა ეხლა შაბათია, კურთელავშია და სადმე არ არის წასული. მობრძანდეს, რა ვიცი, არ იქნება ცუდი. ხო, და გვერდზე დაეწერება, რომ შვებულებაშია და აქედან არის გასული. და რამდენი კაცი ფაკულტეტიდან თუ სამსახურებიდან თუ როგორ? 25000 კაცი უნდა იქნეს მოედანზე. 6000 კაცია თელავზე. თელავის რაიონში 3000-ია თელავზე და ეხლა ვინც ნიშნობს, რომ უჭერს მხარს, ყველა ნება იბოძოს და წამოვიდეს რა. გამოჩნდება იმ სიით ვინ უჭერს. ეხლა მთელ მარტო ესე ვიდგომით არ არის. ვიღაცა მართლა უჭერს და ქალაქიდან არის გასული. არა, კაცო, არა, მაშინ თქვენ რო გადასულია ქალაქიდან. ყველა, ნუ დამხმარე პერსონალიც. ყველას დავურეკავთ აბსოლუტურად. ხო, შაბათია სამუშაო დღე არ არის პრობლემა იმასთან დაკავშირებით, რომ სამსახურში უნდა ვიყოთ და ესე. ამიტომ თხოვენ, რომ მივიდეთ. აქ შევიკრიბოთ შაბათს? აქ შევიკრიბეთ და ჩავიდეთ მერე ესე. მე გზასაც გავიგებ, რომელი გზა იქნება ღია, საიდან ჩავალთ, როგორ და ესე ჯობია ორგანიზებულად. კი, ესე ჯობია. რა, იქ ვინ მოვა, ვინ არა, ვერაფერს ვერ გავიგებ. აი, ყველა სამსახურის ხელმძღვანელს სია ჰქონდეს და ის სია ხო ადგილზე რო ჩავალთ, იქ გადავხედოთ იმ სიას. არა, ადგილზე ვერ გადავხედავთ. აქედან არა, როგორ არ გადავხედავთ. რაზე რო არ დაიკარგე, გენაცვალე, ეგეთი პრაქტიკაში მქონია ეგეთი რაღაცები და აქ აღრიცხვას გავაკეთებთ, იქ რო გვერდზე გვეტევით. აქედან მე ისე ბატონო და სხვათა შორის.